საქართველოს დანარჩ თბილისის მეკონტროლებად ეძლევა გამოყანა და მათი უფასო მკურნალობა არ ვიცი და ამ გადაადგილების თავისუფლება საერთოდ წავედ დგას ინფორმაციები გაიხსნა გალის სამხედრო კალათად გადაცევა რაღაც ვინ რა თანამდებობაზე უნდა იყოს და ვინ უნდა მოხსნა და ვინ უნდა დანიშნა ამაზე გამოვიდა ყველაზე კარგად ამ თემაზე ჩვენ გვაქვს სახელმწიფო პროგრამა ის მიდგომები რაც ზოგიერთმა გასწოდა ნამდვილად არ არის სახელმწიფოებრივი მიდგომა და ნამდვილად არის პრობლემა განათლებაში. იგი გადადოთ იქნები ერთ-ერთი პირველი ვინც ამ კურსზე ჩაეწერება და დავიწყებ აფხაზურის სწავლას წმინდა სპორტული ინტერესით ამ შემთხვევაში პოლიტიკას არ გავრევ ამ თემაში. ბევრი სამშვიდობო პროცესია რაც მიმდინარეობს. არის თემები ისეთ რომელზეც ბოდიში შეხა მართლა აქ ვერ ვილაპარაკებ, მაგრამ არსებობს. არის თემები რაც კეთდება და ამაზე ხან შეგვიძლია ლაპარაკი, ხან არა. აი თემები რაც გვჭირდება და მაგაზე მართლა არ ვილაპარაკი. თუ ჩვენ ერთად ანუ არ დაუდგებით, თუ ჩვენ შიდა ერთობა ჩვენი არ იქნება, თუ ჩვენ არ დავანახოთ იმ აფხაზ ხალხს, რუს ხალხს, რომ საქართველოს ვითარდება ურთიერთობები ნორმალურია, ეკონომიკა კარგად არის, აქ უკეთესია ვიდრე რუსეთში და კიდევ სხვა მიმდებარე მეზობელ ქვეყნებში, ამ შემთხვევაში მათი ინტერესით ნაკლები იქნება. და პლუს ისიც რომ უგულებენ იმ აფხაზებსა და ოსელს რუსები მას რომ არა იქ ცუდად არის სიტუაცია. ანუ აქ იარის მომენტიც რაც არის აგორებული თუნდაც ინტერნეტში უკეთში რუსები როგორ მუშაობენ ჩვენ წინაამდეგ და ზოგადად დასავლეთის წინაამდეგ ესეც ესე იგი მოქმედებს. თუ ჩვენ ახლა თქვენ როგორც აღნიშნეთ რომ საძებარია ხალხი რომელიც აი ამ თემებზე მუშაობს ისტორიისთვის 23 წელი არაფერი არ არის. თუ 23 წლის განმავლობაში ეს ხალხი საძებარია 40 წლის შემდეგ ფაქტიურად არ ძლებოდა. არც ერთი კონფლიქტი არ არსებობს ისეთი, რომლის მოგვარებაც შეუძლებელია. თავარი არის სწორი მიდგომა და პირდაპირი საუბარი, რაც არის პირველ რიგში თქვენი სამინისტროს კომპეტენცია ის, რომ სორი გაქვლები გაგეთდეს და სორი მიმართულებებით. ჩვენი მიზანი არის ვიმსჯელოთ სამშვიდობო განათლების მნიშვნელობაზე, იმ გადადგმულ ბიჯებზე, რომელიც ამ მიმართულებით არის გადადგმული სამოქალაქო საზოგადოებისა თუ ხელისუფლების მიერ. იმაზე არსებობს თუ არა საერთო ხედვა და რამდენად არის საჭირო საერთო სამშვიდობო ხედვის არსებობა. და ყველაზე მეტად რაზეც ვამახვილებთ ყურადღებას ეს არის ახალგაზრდებში სამშვიდობო განათლების მნიშვნელობა. ჩემმა თაობამ, მე ვარ ის თაობა, ვინც დავტოვეთ აფხაზეთი, ხო? მე დანაშავდი გრძნობ ახალგაზრდა თაობის წინაშე და თავს, იმიტომ რომ რაღაც შეიძლება რაღაცა ვერ გავაკეთეთ ის რაც უნდა გაგვეკეთებია. შეიძლება რაღაცა დავაკელით. ყოველ შემთხვევაში დღეს მე ჩემ დანიშნულებას ხედავ იმაში რომ როგორც აფხაზეთელმა მივაწოდო ინფორმაცია, ნამდვილი ინფორმაცია, ჩემს ყოველდღიურობაზე მაგალითად, ჩემს გარემოცვაზე იმ ერთობებზე რაც იყო ჩემს შვილს თუ სამისამხანაგებს და ჩემს გარემოცვას ეს მე როგორც პიროვნებამ მაგრამ როგორც სამოქალაქო საზოგადოება ჩვენ ყველანი უნდა ვიყოთ აქტიურები იმისთვის რომ мотиваცია გაუჩნდეს ახალგაზრდებს იქაურებთან დიალოგის ეს თემა თუ მან არიცის და შეხება არ ხოლია ერთობა ამ ადამიანებთან და შეიძლება რაღაცა ფორმით